Ჩოლო მიიღება ფოტოგრაფის გარეშე. ჟურნალ ამარტას და ჯიჯი რეჯინის ერთობლივი გამოფენა ჩაბნელებულ დარბაზში გაიმართა. სტუმრობა ჯიჯი რეჯინის მიერ გადაღებული და ერთი წლის განმავლობაში ამარტაში დაბეჭდილი ფოტოები დაათვალიერეს. თავად პროექტის ავტორმა საღამოზე სპეციალურად დაიგვიანა. რატომ შეარჩია ჯიჯი რეჯინმა გამოფენისთვის მხოლოდ 8 ფოტო ნახეთ ფოტოგრაფის უცნაური ექსპოზიცია ეკა ატეშვილის სიუჟეტში. Jurnal Amartas da Gigi Reginis ertobliwi miigeba traditsiulad baneris im fotoebis gadaghebit daitsqo. Albat amitomats erti tsli shemajamebel gamopenaze stumrebi datkmul droze adre mividnen. Jer titkmis chabnelebul darbashi moxtnen, sadats arts gamopenili namushorobi chanda da arts tavat fotografi. Tavidan mkholt slaidzi achvenes qela is sesia romelits erti tslis ganmalobashi Jurnal Amartashi daibejda. Actori arcează mecvezeb, romi ulot, sunt doar uțali în lamazi, s-a ramuc vaciuca. E ca și cum ar fi ordinaluri. Lamazi, zamtari. Uțali în momentul ăla, ce mi-a zis, zangan, spau bunico, s-a interesat, e voda, potem de capul. Ცოტა მოგვიანებით სპეციალურად ამ პროექტისთვის შერჩეული ნიმუშები ნელ-ნელა განაცდა. გამოფენაზე მხოლოდ 8 ფოტო ნამუშევარი გამოიფინა. სერიიდან ჩემი ქორწილის კაბა. საღამოს ორი სახე ყავდა პატარძალი ფოტოსესიიდან და ამარტას გარეკანზე ორჯერ მოხვედრილი ერთმა. ჯიჯის არჩევანი იყო ეს ყველაფერი და ძალიან სიამოვნო და ძალიან სიამოვნო იყო საბურავად. პირველი შემთხვევა ჩემთვის და მე ხარ ვუყურებ მე თვითონ სიმძიმეს გრძნობ ბედნიერებისგან. თითქმის მთელი საღამო განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევდა გაშეშებული თაბაშირის ფიგურა, რომელმაც ნელ-ნელა მოძრაობა დაიწყო. ძალიან არაორდინალურია, ძალიან საინტერესო და პრინციპში ვერ გეტყვი, რომ არ ველოდი, ჯიჯისაგან ველოდი, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცა ნოვაციის გამოირჩევა და ძალიან მიხარია, რომ დღეს საქართველოში საინტერესო რაღაცები კეთდება. თავარი გმირი გამოფენაზე გვიან მოვიდა. მილოცვები მიიღო და ჟურნალისტების ყურადღება დაიმსახურა. და თავად ახსნა, რატომ შეარჩია მხოლოდ 8 ფოტო წლის შემაჯამებელი საღამოსთვის. Ara mai tot sajurnalul dar e caida băcine, am uitat fotos pasi, nu are gada că boli ugane te bot, pirit. Bine, s-ar tu țarmă te boli duetia, am uitat amarta, de când am un dinare, gada uți cuite, gama că te vinem holot, ce mi da amarta, el tot brevi proiecta bis camopere. Grand, s-a cartul și dați că boli sahamă, club cu pic și gata țalda.